BMG წარმოგიდგენთ. Biznes დავები და სასამართლო პრაქტიკა კონფერენცია, რომელიც ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან გამოწვევას ეძღვნება, რაც ეთქვის სასამართლო ხელისუფლება ბიზნესს და ბიზნესი სასამართლო ხელისუფლებას. მთავრობა ტაქსის სექტორის რეგულაციებზე მუშაობს, რომელიც მათ შორის ნებართვების სისტემასაც მოიცავს, რა შემთხვევაში მიიღებენ სექტორში დასაქმებულები შეღავათ ნებართვის აფასურში და შეცვლის თუ არა არსებულ სურათს რეგულაციები. რამდენიმე წუთში კიდევ ერთი ბიზნეს დავა, ამჯერად ერთმანეთს კომპანია Milko Food-ის აქციონერები უპირისპირდებიან. შუადღემშვიდობის საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც დავით ჯალაღონია და ბექა ბაციკაძე გაუძღვებიან. მოგესალმებით, გვიყურებთ TV პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისისა და ჰერეთის ეთერში FM 93-სა და 5-ზე, 102-სა და 8-ზე. ამერიკის შეერთებული შტატები, გერმანია, თურქეთი, დიდი ბრიტანეთი, არაბთა გაერთიანებული საემიროები და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკა. ეს 6 ქვეყანაა, სადაც პირველ ეტაპზე საქართველოს კომერციული ატაშეები ეყოლება, როგორც პრემიერ-მინისტრმა მთავრობის დღევანდელი სხდომის დაწყებისას განაცხადა საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტრომ. კომერციული ატაშეს თანამდებობაზე კონკურსი უკვე გამოაცხადა. უფრო დეტალურად რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს პირი, რომელსაც კომერციული ატაშის პოზიციის დაკავება სურს და რა იქნება მათი მთავარი ვალდებულებები, თელარა გელანტია ისაუბრებს თემაზე. თელარა შუადღემშვიდობის გისმენთ. დიახ, ეკონომიკის სამინისტრომ კომერციული ატაშეების შერჩევის კონკურსი დღეს გამოაცხადა. კონკურსში მონაწილეობის მიღების მსურველებს 14 დღის განმავლობაში შეეძლებათ. შემდეგ კი 3-4 თვის ვადაში სამინისტრო შეარჩევს კომერციულ ატაშეებს 6 ქვეყნისთვის. რაც შეეხება კრიტერიუმებს, კანდიდატს მოეთხოვება არანაკლებ 5 წლიანი სამუშაო გამოცდილება კერძო სექტორში, საერთაშორისო ვაჭრობის ან ინვესტიციების მიმართულებით ან საფინანსო სექტორში. ასევე ხელმძღვანელ თანამდებობაზე მუშაობის არანაკლებ 3 წლიანი გამოცდილება, არანაკლებ 5 წლიანი სამუშაო გამოცდილება საჯარო სტრუქტურაში საერთაშორისო ეკონომიკური მიმართულებით. ასევე ხელმძღვანელ თანამდებობაზე მუშაობის არანაკლებ 3 წლიანი გამოცდილება. კონკრეტული ქვეყნების მიხედვით დადგენილია ასევე უცხოენების ცოდნის გამოცდილებაც. ატაშეების მთავარი ფუნქცია იქნება ინვესტიციების მოზიდვა და ექსპორტის ხელშეწყობა. ეს იქნება დიპლომატიური რანგის მქონე თანამშრომელი, რომლის მოვალეობაც უშუალოდ იქნება საქართველოსთან ექსპორტის სახალისება, ექსპორტიორების უფლებების დაცვა, ინვესტიციების შემოტანა ჩვენს ქვეყანაში, ახალი ტექნოლოგიების შემოტანა და ჩვენ ვიწყებთ 6 საპილოტე ქვეყნიდან, შევარჩიეთ ამერიკის შეერთებული შტატები, გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკა, თურქეთის რესპუბლიკა, დიდი ბრიტანეთი, არაბთა გაერთიანებული საემიროები და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკა. ეს რა თქმა უნდა არის დასაწყისი ამ ატაშეებს, რომლებიც ამ ქვეყნებში იქნებიან დისლოცირებული, მათ ექნებათ ასევე ფუნქცია, რომ გეოგრაფიულად ახლოს მყოფი ქვეყნების არეალიც მოიცვან, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ გავაგრძელებთ პრიორიტეტულ ბაზრებზე კომერციული ატაშეების დისლოცირებას და ეს იქნება ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი სტიმული საქართველოსთან ექსპორტის სახალისებისთვის და საქართველოში ინვესტიციების შემოტანისთვის. კომერციული ატაშეების თემაზე მთავრობის სხდომის შემდეგ კომენტარი გააკეთა პირველმა ვიცე-პრემიერმა დიმიტრი ქუმსიშვილის განცხადებით, მართალია კომერციული ატაშეები თავდაპირველად 6 ქვეყანაში დაინიშნებიან, თუმცა ისინი მხოლოდ ამ ქვეყნებით ვერ შემოიფარგლებიან და მათი დაფარვის არეალი გაცილებით მეტი იქნება, ანუ მათ მოუწევთ მეზობელ ქვეყნებზე პასუხისმგებლობის აღება. ჩვენს კითხვაზე, როგორ გაიზომება კომერციული ატაშეების ეფექტიანობა, ქუმსიშვილმა შემდეგი პასუხი გაგცა. კომერციულ ატაშეებს ექნებათ რაოდენობრივი გეგმები და ექნებათ ფუნქციონალური გეგმები, რომელიც შეთანხმებული იქნება, რა თქმა უნდა, სამინისტროს შიგნით. ჩვენ გვეცოდინება კონკრეტულად ის ნიშნულები და ის სამიზნე მაჩვენებლები, საითაც უნდა წავიდეს კომერციული ატაშე თავის საქმიანობაში და როგორც უნდა შეფასდეს თვითონ პროცესი შერჩევის. ჩვენ ვფიქრობთ, რომ დაიკავებს სადღაც 3 თვეს, იმიტომ რომ აქ არის საკმაოდ სკრუპულოზურად
ნებისმიერ გაწერილი მთლიანად შერჩევის პროცესი ატაშეები არ მოვლენ ასე ვთქვათ სწორ ადგილას და მათ ნოლიდან არ ექნებათ სამუშაო დასაწყები, ანუ მათ რეალურად დახვდებათ გამზადებული მათ შორის ანალიტიკაც და მათ შორის სამიზნე ჯგუფებიც, ორი სხვადასხვა მიმართულება რაც ძირითად ვალდებულებებში შევა კომერციული ატაშეების, რა თქმა უნდა, ეს არის პირველ რიგში ჩვენი საექსპორტო პროდუქციის გაყიდვების ხელშეწყობა და მეორე ეს არის ინვესტიციების მოზიდვა. როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ინვესტიციების მოზიდვაზე, რა თქმა უნდა, აქ არის საუბარი მათ შორის მაღალტექნოლოგიურ ინვესტიციებზე, სოდნის გადმოტანაზე და გაზიარებაზე და შესაბამისად ეს მიმართულება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. მთავრობის დღევანდელ სხდომაზე ასევე ცნობილი გახდა ის, რომ მთავრობა იწყებს იმერეთის აგროზონის განვითარების პროექტს, რომელიც კერძო საჯარო პარტნიორობის მოდელით განხორციელდება და ჯამური ინვესტიციის ღირებულება დაახლოებით 100 მილიონი ლარი იქნება. გურიკაშვილის თქმით, პროექტის მიზანია დაეხმაროს კერძო სექტორს მწვანილის და სხვა სასოფლო-სამეურნეო პროდუქტის იმ რაოდენობით და ხარისხით წარმოებაში, რაც უზრუნველყოფს ევროკავშირის ბაზარზე სტაბილურ მიწოდებას, რადგან პრემიერის შეფასებით მოთხოვნა არის, მაგრამ საკმარისი რაოდენობის და შესაბამისი ხარისხის პროდუქცია არ გაგვაჩნია. ეს იქნება ტრადიციული დარგის იმერეთისთვის სასათბურო მეურნეობების განვითარება, ადგილობრივი არსებული მეწარმეებისთვის ხელშეწყობა, იმ მოცულობის განვითარება, რომელიც ჩვენ გვჭირდება, რომ სტანდარტირებული, უნიფიცირებული ხარისხის მქონე ქართული პროდუქცია გავიტანოთ მაღალ მოთხოვნად, მაღალი სტანდარტების მქონე ბაზრებზე, როგორც არის ევროკავშირის ბაზარი და სხვა ბაზრები. ეს გულისხმობს როგორც სათბურების შენებლობას, ასევე სამაცივრო მეურნეობების, სასაწყობე მეურნეობების. მოგეხსენებათ, ჩვენ ასევე ორ ლოგისტიკურ ზონას ვაკეთებთ საქართველოში. ერთი იქნება იმერეთში, კოპიტნარის აეროდრომის მიმდებარე ტერიტორიაზე, მეორე იქნება აღმოსავლეთში, თბილისის რუსთავთან ახლოს და სწორედ იმერეთის აგროზონის და ლოგისტიკური ცენტრის ერთობლიობა ძალიან მნიშვნელოვან ბიძგს მიცემს იმერეთის განვითარებას. წლების განმავლობაში ბაკურიანში მიმდინარე უსისტემო მშენებლობამ გამოიწვია როგორც გარეგნული იერსახის, ისე ტყის ფონდის განადგურება. განაცხადა დღეს მთავრობის სხდომაზე პრემიერ-მინისტრმა და დასძინა, რომ ამ მიმართულებით ძალიან მკაცრი რეგულაციები დაწესდება. პრემიერის ინფორმაციით, მთავრობამ დღეს ბაკურიანის მიწათსარგებლობის გეგმა დაამტკიცა. დღეს უკვე პრაქტიკულად ვაწესებთ ძალიან მკაცრ რეგულაციებს და ეს მოიცავს გარდა იმისა, რომ გათვალისწინებულია ინფრასტრუქტურის სწორი განვითარება, სასრიალო ტრასების სიგრძის გაზრდას, ერთმანეთთან დაკავშირებას, ასევე ეგრეთ წოდებული წრე ბაკურიანში მოგეხსენებათ წრის შიდა ტერიტორიის პარკად ჩამოყალიბებას, მდინარე ბაკურიანულას რესურსის სარეკრეაციო გამოყენებას, რეკრეაციული სივრცეების შექმნას, საბავშვო მოედნების, კემპინგების, საფეხმავლო გზების, პარკირების მოწესრიგებას და ასე შემდეგ. მთავრობის სხდომის შემდეგ ჟურნალისტების კითხვებს მხოლოდ ორმა მინისტრმა, თეა წულუკიანმა და დიმიტრი ქუმსიშვილმა უპასუხეს. მინისტრთა კაბინეტმა დღეს დღესდღეობით გათვალისწინებული 40 საკითხი განიხილა. დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში მთავრობის სხდომის დეტალებით თელარა გელანტია საუბრობდა და როგორ აფასებენ კომერციული ატაშეს ინსტიტუტს დიპლომატები. ამის შესახებ უკვე მოვისმენთ ელენე ჩომახიძისგან, რომელმაც თურქეთის, იტალიის, შვეიცარიისა და საფრანგეთის საქართველოში აკრედიტებული ელჩები ჩაწერა. ელენე, მოგესალმებით, გისმენთ. დათო, როგორც შენ აღნიშნე, იტალია, თურქეთი, საფრანგეთი და შვეიცარია ეს ის ქვეყნებია, რომელთა ელჩებმაც დღეს საქმის კურსისთვის ეკონომიკური ატაშეების ინსტიტუტი შეაფასეს. მთავრობის გადაწყვეტილებით კომერციული ატაშეები ამ ეტაპზე ამერიკის შეერთებულ შტატებში, გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკაში, თურქეთის რესპუბლიკაში, დიდ ბრიტანეთში, არაბთა გაერთიანებულ საემიროებსა და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში დაინიშნებიან. თურქეთის ელჩი დღეს ჩვენთან საუბარში აღნიშნავს, რომ აღნიშნული ატაშეების დანიშვნა საქართველოს განვითარების ახალ ეტაპზე გადაყვანას ნიშნავს და ორმხრივ ეკონომიკურ ურთიერთობებს საქართველოს თურქეთს შორის მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს.
ეკონომიკური ურთიერთობების განვითარებას სათავეში უნდა ედგნენ ადამიანები, რომლებსაც ესმით ბიზნესისა და ვაჭრობის ბუნება და თავისებურებები. მათ ყოველდღიური კომუნიკაცია უნდა ჰქონდეთ კერძო სექტორთან და ინვესტორებთან ზოგადად. საქართველოს თურქეთიდან ინვესტიციების მოზიდვის ძალიან დიდი პოტენციალი აქვს. დამერწმუნეთ ბიზნესმენებს არ აქვთ იმის დრო, რომ უსაზღვროდ ელოდონ შეთავაზებებს და ინფორმაციას პირველ რიგში სხვადასხვა ქვეყნების საინვესტიციო გარემოს შესახებ. კონკრეტული და დროული ინიციატივები ამ კუთხით უნდა იმუშაონ კომერციულმა ატაშეებმა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ნებისმიერი საკანონმდებლო ცვლილება, რომელიც ქვეყანაში შეიძლება განხორციელდეს, ან უკვე განხორციელდა საინტერესო და გადამწყვეტია უცხოელი ინვესტორებისათვის. და რასაკვირველია, ინფორმირებულობას ამ კუთხით დიდი მნიშვნელობა აქვს. მე დარწმუნებული ვარ, რომ კომერციული ატაშეები ძალიან ღირებულ რეზულტატს მოუტანენ, როგორც საქართველოს ხელისუფლებას და ქვეყანას, ისე თურქულ ბიზნესს ახლო მომავალში. ეკონომიკური ატაშეების დანიშვნის ინიციატივას და ზოგადად ამ ინსტიტუტის არსებობას საქართველოში დადებითად აფასებს იტალიის მისიის ხელმძღვანელის მოადგილეც, რომელიც განმარტავს, რომ მოცემული ატაშეების როლი განსაკუთრებით სავაჭრო ურთიერთობების გაუმჯობესებაში ძალიან დიდია. ეს კადრე აუცილებლად საჭიროა იტალიაშიც, იქიდან გამომდინარე, რომ იტალია სავაჭრო კუთხით ევროკავშირის მასშტაბით საქართველოს რიგით მესამე პარტნიორია და ის პროცესები, რომლებიც უკვე დაძრულია, აუცილებლად საჭიროებს განსაკუთრებულ ყურადღებასა და სპეციფიკურ კონცენტრაციას. ამ ფუნქციას კი ეკონომიკური ატაშეები შეითავსებენ. მე ვიტყოდი, რომ ეს ადამიანები წარმოადგენენ ფუნდამენტს ეკონომიკური ურთიერთობებისა, რადგან კონკრეტული პროფესიონალები და კვალიფიციური ადამიანები და მათი მონდომება იძლევა რეალურ შედეგს. ეკონომიკური ატაშეების დანიშვნა საქართველოსთვის იქნება ძალიან სასარგებლო, რადგან ეს ადამიანები საზღვარგარეთ კონცენტრირებული იქნებიან კონკრეტულ ადამიანებზე. დაამუშავებენ კონკრეტულ ინფორმაციას მათთვის და საჭირო დროს მიაწვდიან ისეთი ფორმით, რომ მაქსიმალური ეფექტი მიიღონ მოკლე ვადაში. როდესაც ვსაუბრობთ უცხოური ინვესტიციების ზრდაზე საქართველოში, მნიშვნელოვანია არა მარტო საერთაშორისო რეიტინგების მონაცემები, არამედ ის, რომ ინვესტორებს პირადად განემარტოთ, რა შესაძლებლობებს იძლევა საქართველო მათთვის, იქნება ეს ვაჭრობა თუ სხვა მიმართულება. რატომ და სად უნდა განახორციელონ კერძო კომპანიებმა თუ დამოუკიდებელმა ინვესტორებმა ინვესტიცია საქართველოში? აი ეს არის მნიშვნელოვანი და ამ კითხვაზეა პასუხი გასაცემი კომპეტენტური ადამიანების მიერ. საქმის კურსთან ეკონომიკური ატაშეების დანიშვნა და აღნიშნული ინსტიტუტის არსებობის მნიშვნელობა შეაფასა შვეიცარიის ელჩმაც, როგორც მან აღნიშნა, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოსა და შვეიცარიას თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება სულ ცოტა ხანში ექნება, კერძოდ კი გაზაფხულზე ამოქმედება, აუცილებელია იმ კონკრეტული ადამიანების არსებობა შვეიცარიაში, რომლებიც შვეიცარულ კერძო სექტორს უშუალოდ განუმარტავენ თუ კონკრეტულად რა შესაძლებლობები აქვს საქართველოს თუნდაც სხვადასხვა სფეროების მიმართულებით და ასევე ეს ყველაფერი მოხდება მჭიდროვებულ დროებში, რადგან კერძო სექტორისთვის, როგორც შვეიცარიის ელჩი აღნიშნავს, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ მაქსიმალურად მცირე დროში მოხდეს ყველა შეთავაზების გაკეთება, ესე რომ ვთქვათ, და იმ პოტენციალის დანახება, რაც რეალურად საქართველოს აქვს, ასევე კომერციული ატაშეების დანიშვნის ინიციატივას საქმის კურსთან აფასებს საფრანგეთის ელჩიც. ეკონომიკური ატაშეების დანიშვნა ხაზს უსვამს იმ ფაქტს, რომ საქართველოს ხელისუფლება გააქტიურდა უცხოური ეკონომიკური პოლიტიკის გაუმჯობესების მიმართულებით და კონცენტრირდა კონკრეტულ საკითხებზე. მოგეხსენებათ, შვეიცარია ეკონომიკური პოლიტიკის განვითარების მიმართულებით უკვე არაერთი წელია მუშაობს და საგარეო პოლიტიკა ამ კუთხით საკმაოდ მწყობრი აქვს. საქართველო ისევე როგორც შვეიცარია პატარა ქვეყანა და რასაკვირველია, მას სჭირდება საგარეო ეკონომიკურ პოლიტიკაზე მუშაობა და მისი დახვეწა. საერთაშორისო ბაზარზე არსებულ კონკურენციასთან გამკლევებისათვის აუცილებლად გჭირდებათ ექსპორტის მოცულობის გაზრდა სხვადასხვა ქვეყნებში. ამას თავისთავად შეუწყობს ხელს თავისუფალი სავაჭრო შეთანხმებები, რომელიც უკვე გაქვთ არაერთი მიმართულებით. და ასევე ძალიან მალე გექნებათ შვეიცარიასთანაც, თუმცა კომერციული ატაშეების როლი ორმხრივი სავაჭრო ურთიერთობების გაუმჯობესებაში ძალიან დიდია, რადგან ისინი დაეხმარებიან ქართულ კომპანიებს დროულად და ეფექტიანად წარსდგნენ უცხოურ ბაზარზე და სრული ინფორმაცია ჰქონდეთ ეკონომიკური პროცესების შესახებ. კომერციული ატაშეები უფრო ეფექტიანად და დროულად გაიტანენ ინფორმაციას საქართველოს ეკონომიკური შესაძლებლობების შესახებ საზღვარგარეთ. როდესაც ვსაუბრობთ ეკონომიკური ურთიერთობების გაუმჯობესებაზე, პირველ რიგში მხედველობაში მაქვს სავაჭრო მიმართულება და ამ თვალსაზრისით ცხადია სოფლის მეურნეობა მოწინავე პოზიციაზეა ინტერესის თვალსაზრისით საფრანგეთის მხრიდან. კონკრეტულად რომ ვისაუბროთ, ჩვენთვის საინტერესოა ღვინო და მისი ექსპორტის პოტენციალი საქართველოდან საფრანგეთში. ქართულმა ღვინომ მოახერხა
და მოიპოვა ძალიან დადებითი რეპუტაცია საფრანგეთში და მინდა გითხრათ, რომ ეს პროდუქტი ძალიან კონკურენტუნარიანია ჩვენს ბაზარზე. რომ დავუბრუნდი ატაშეების საკითხს. ამ ადამიანებმა ვფიქრობ, რომ უნდა მოახერხონ და სწორედ ის სიცარიელეები შეავსონ, რაც ამ დრომდე არის თუნდაც ინფორმაციული დეფიციტის კუთხით. ასევე კონკრეტული დამუშავებული ინფორმაციის მიწოდების კუთხით. რაც შეეხება ეკონომიკურ საკითხებს, ამ ადამიანებმა უნდა გაამარტივონ პროცესები უცხოელი ინვესტორებისთვის და საუკეთესოდ წარმოაჩინონ საქართველოს პოტენციალი ეკონომიკური ურთიერთობების მიმართულებით. იმ ქვეყნების სრულუფლებიანი ელჩები, რომელ ქვეყნებშიც ჯერჯერობით არ არის დაგეგმილი კომერციული ატაშეების დანიშვნა, იმედოვნებენ, რომ მათ ქვეყნებშიც სულ ახლო მომავალში გამოჩნდებიან აღნიშნული ადამიანები. მადლობა ელენე ჩომახიძე საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. ბიზნესის სასამართლო ხელისუფლება და ბიზნეს ასოციაციები დღეს სასამართლო ხელისუფლებაში არსებულ პრობლემებზე სასაუბროდ შეიკრიბნენ. შეხვედრა ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს ინიციატივით ჩატარდა. EUGB-ის ორგანიზებით ასეთი ფორმატის კონფერენცია პირველად იმართება. რა პრეტენზიები აქვს ბიზნეს და რას გეგმავს სასამართლო ხელისუფლება პრობლემების მოსაგვარებლად? სალომე მეცხვარიშვილი ჩაგვეყენებს საქმის კურსში. სალომე შუადღემში დღეს. მოგესალმებით. ბექა გაჭიანურებული ბიზნეს დავები და არაკომპეტენტური მოსამართლეები ეს ის საკითხებია, რომლებიც ბოლო წლებში ბიზნესისთვის ერთ-ერთ ყველაზე დიდ გამოწვევად სახელდება საერთაშორისო რეიტინგებშიც, რომლებსაც უცხოელი ინვესტორები საკმაოდ დიდ ყურადღებას აქცევენ. სასამართლო ხელისუფლება პრობლემურ საკითხად რჩება. ასეთი იყო მაგალითად ბოლოს გლობალური კონკურენტუნარიანობის ინდექსი, სადაც საქართველო ჩამოქვეითდა და ძირითადი შენიშვნები ზუსტად მართლმსაჯულების მიმართულებით მიიღო. სწორედ ამ პრობლემების განსახილველად შეიკრიბნენ დღეს ბიზნესისა და სასამართლო ხელისუფლების წარმომადგენლები კონფერენციაზე ბიზნეს დავები და სასამართლო პრაქტიკა. სალომე, ჩვენ მუდმივად გვესმის საუბარი სასამართლო ხელისუფლების წინააღმდეგ. არის თუ არა კონკრეტული შემთხვევები, როდესაც შეგვიძლია დარღვევებზე ან არაკომპეტენტურობაზე ვისაუბროთ? დიახ, ბექა, სწორედ ბიზნეს დავების კონკრეტულ შემთხვევებზე ისაუბრა BMG-სთან რუსთავის ფოლადის გენერალური დირექტორის მოადგილემ დღეს, როგორც მან განმარტა, სასამართლოში მიღებულმა გადაწყვეტილებებმა კომპანია სერიოზულად დაზარალა, ასობით თანამშრომელს კი სამსახური დააკარგინა. საუბარია ორ კონკრეტულ შემთხვევაზე, როდესაც კომპანიის წარმომადგენელი მიიჩნევს, რომ გადაწყვეტილება არაადეკვატური იყო. მოვისმინოთ ინფორმაცია ამ ორი კონკრეტული кейსის შესახებ. ეს მოხდა 2014 წელს, როდესაც ერთმა პიროვნებამ შეიძინა ჩვენი კომპანიის ვალი მესამე პირისგან, რომელიც სულ 4500 ლარის ოდენობით იყო და სასამართლოს მოთხოვა ამ ვალის უზრუნველყოფის დაწესება. მიუხედავად იმისა, რომ ეს ვალის გადახდის ვადა ასევე სასამართლოს მიერ დაწესებული 2019 წელი იყო. სასამართლომ ეს აბსოლუტურ განხილვის გარეშე და ისე შეცვლა შეგვატყობინა ჩვენი ხარხლის 200 მილიონიანი ქონება დააყადაღა ამ 4500 ლარის უზრუნველსაყოფად, რაც ცხადია, ყოველგვარ ლოგიკას სცილდება. ქონდა დავა ერთ-ერთ ჩვენ ყოფილ თანამშრომელთან შრომით ხელშეკრულებასთან დაკავშირებით, ჩვენ ის გამანთავისუფლეთ, ის გვედავებოდა და სასამართლომ ეს кейსი განიხილა და ჩვენ მოგვიყენა საჯარო სამსახურის შესახებ კანონი. მაშინ როცა ჩვენ ცხადია ვართ კერძო კომპანია. სწორედ მსგავსი შემთხვევების თავიდან აცილებას ითხოვს ბიზნესი, როდესაც სასამართლოში არსებულ პრობლემებზე საუბრობს. კერძო სექტორის წარმომადგენლებს ესმით, რომ ქვეყანაში ჯერჯერობით არ არის საკმარისი რესურსი არც მოსამართლეების და არც ინფრასტრუქტურის კუთხით, რომ ბიზნეს დავები დროულად იყოს განხილული, თუმცა ისინი ხელისუფლებას კონკრეტული ნაბიჯების გადადგმისკენ მოუწოდებენ. პრობლემების საქმის კურსშია ბიზნეს ომბუდსმენიც. მომართვიანობა ბუნებრივია, როდესაც არის ბიზნეს ომბუდსმენის ოფისისადმი და როდესაც საუბრობთ ბიზნესთან პრობლემატიკაზე, ყველაზე მთავარ საკითხებს შორის ერთ-ერთი საკითხი, რომელიც ხდება, არის სწორედ სასამართლო დავები. ამიტომ აქ ბევრი რეკომენდაცია არის დღეს სხვადასხვა ფორმატის განხილვებში, კერძოდ ეს არის კომერციული დავების მიმართულება, კერძოდ ეს არის ასევე მედიაციის როლის გაძლიერება. რიგი საკითხები, რომელიც ძალიან აწუხებს ბიზნესს, ეს უნდა გადაწყდეს ალბათ უახლოეს მომავალში. ეს არის პირველი დავების ხანგრძლივობა, ვინაიდან თქვენ იცით, რომ ხანდახან ზოგიერთი საქმე იჭიმება წელიწადი, წელიწადნახევარი, რაც პრაქტიკულად ბიზნესისთვის ძალიან დამაზიანებელია. ასევე საინტერესო თემა არის მოსამართლების კვალიფიკაციის და გადამზადების საკითხი, რომელიც დღეს განიხილება. დრო ბიზნესისთვის არის ფული და არის ძალიან მნიშვნელოვანი დანაკარგი ყოველი დღე. აგრეთვე
საკმაოდ სერიოზული პრობლემა გვაქვს გამოცდილების კუთხით მოსამართლეების მხრიდან. აღარ ვსაუბრობ იმაზე, როდესაც რიგ შემთხვევაში ხდება არაკანონიერი გადაწყვეტილებების მიღება. ვფიქრობ, რომ ჩვენ სხვადასხვა კუთხით დავანახოთ სასამართლო სისტემას მოსამართლეებს, როგორ უყურებს ბიზნესი, რაში ხედავს პრობლემას და რაში ხედავს გამოსავალს და შესაბამისად შემდეგ უკვე ერთობლივად ვიმსჯელოთ იმაზე, რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას, რომ ეს ყველაფერი შეიცვალოს. პრობლემებს აღიარებენ თავად სასამართლო ხელისუფლების წარმომადგენლების. დღეს კონფერენციას უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე ნინო გვენეტაძეც ესწრებოდა, თუმცა მან ღონისძიება კომენტარის გარეშე დატოვა. დაგეგმილ რეფორმებზე ისაუბრა გვენეტაძის მოადგილემ. საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მოსამართლე წევრი კი ამბობს, რომ საქალაქო სასამართლოს შემდეგ სპეციალიზებული მოსამართლეების დანიშვნა შესაძლოა სააპელაციო სასამართლოშიც მოხდეს. ამასთან მიმდინარეობს კვლევა, რომელმაც უნდა განსაზღვროს, რამდენი მოსამართლეა საჭირო ბიზნეს დავების განხილვის მიმართულებით. არის ნამდვილად შემთხვევები, როცა თავები ჭიანურდება, განხილვის ვადები ირღვევა, ასევე არის შემთხვევები, როდესაც თქვათ არ არის სათანადო დასაბუთებული სარჩელი და შესაძლებელი ეს იწვევს ხშირად გაჭიანურებას, მაგრამ არის ობიექტური მიზეზი ის, რომ საკმარისი რაოდენობა არ არის მოსამართლეების. ამ დავის გამხილველი მოსამართლეები იქნება სპეციალურად მომზადებული, ანუ ამ ბიზნეს სამართლის საკითხებში, ეს ხელს შეუწყობს ბუნებრივი გადაწყვეტილებული გადაწყვეტილების ხარისხიც ამაღლდება და შესაძლებელია, რასაკვირველია, ეს პრობლემა, რაც უკავშირდება განხილვის ვადების დარღვევას, აღმოიდგინოს. განხილვის საგანი არის, რომ სპეციალიზაციები დაწესება მოხდეს სააპელაციო სასამართლოებშიც, ასევე გვაქვს ინიციატივები საკანონმდებლო იმასთან დაკავშირებით, რომ გაფართოვდეს საქმეთა კატეგორიები, რომელზედაც სააპელაციო სასამართლოს შეიძლება ერთპიროვნულად საქმის განხილვა, ანუ არა სამ მოსამართლეს, არამედ ერთ მოსამართლეს, ასევე გაფართოვდეს იმ საქმეთა კატეგორია, რომელზედაც სააპელაციო სასამართლოს შეიძლება ზეპილი მოსმენის გარეშე, ანუ სხდომის ჩატარების გარეშე საქმეთა განხილვა. ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭო სასამართლო ხელისუფლებასთან შეთანხმებით გეგმავს აღნიშნული ფორმატის კონფერენციას ყოველწლიური სახე მიეცეს, რაც მათი თქმით მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს პრობლემატური საკითხების მოგვარებას. მადლობა, სალომე მეცხვარეშვილი იყო საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. ჩვენ რეკლამის შემდეგ გიბრუნდებით საინტერესო თემებით და ასევე სტუმრებით, ასე რომ დროებით დაგველოდეთ. დროებით. საქმის კურსი აგრძელებს თქვენთვის მუშაობას, გვიყურებთ TV პირველზე და გვისმენთ რადიოების თბილისისა და ჰერეთის ეთერში. კიდევ ერთი ბიზნეს დავა. საქმე ეხება რძის პროდუქტების მწარმოებელ კომპანია Milko Foods, რომელიც ბაზარზე 2004 წლიდან ოპერირებს. საქმის კურსი ახლა შემოგთავაზებთ სიუჟეტს, სადაც კომპანიის 25%-იანი წილის მფლობელის გიორგი ბიძინაშვილის განცხადებებს მოისმენთ იმის შესახებ, თუ როგორ შეექმნა Milko Foods ფინანსური პრობლემები და რატომ ვერ ართმევს კომპანია კრედიტორების წინაშე აღებულ ვალდებულებებს. ამ ყველაფრისთვის ბიძინაშვილი ბრალს Milko Foods-ის 50%-იანი წილის მფლობელ ძმებს ლევან და დავით ალავიძეებს დებს. ნახოთ ელენე გოგბერაშვილის სიუჟეტი. 2014 წელს უკვე დადგა ისეთი მომენტი, როდესაც ეთყობა სხვადასხვა მადები აღეძრათ პარტნიორებს. საჯარო რეესტრის ამონაწერის მიხედვით კომპანია Georgian Milk-ის 50% ძმები ლევან და დავით ალავიძეები ფლობენ. 25%-იანი წილის მფლობელი გიორგი ბიძინაშვილი ამბობს, რომ 2014 წლიდან სწორედ მათთან დაიძაბა ურთიერთობა. როგორც ამბობს ხელისუფლების შეცვლის შემდეგ მის პარტნიორს ლევან ალავიძეს ბიზნესის დაწყება ჩინეთში სურდა. საჭირო ფინანსებისთვის კი გადადგა ნაბიჯი, რამაც კომპანია Milko Food-ი გაკოტრებამდე მიიყვანა. შეიქმნა კომპანია, მის ახლანდელ მეუღლეზეა დარეგისტრირებული ეს კომპანია, რომელი კომპანიის გავლითაც პრაქტიკულად შემოგდიოდა მთლიანი ნედლეული კომპანია Milko Food-ში. ერთ კომპანიას დაემატა კიდე მეორე თავისი ძმის კომპანია, დათო ალავიძის კომპანია, რომელმაც ასევე თავის მეგობარ ქალბატონზე გააფორმა ეს კომპანია და პრაქტიკულად სანამ ქარხანაში წარმოებაში შემოვიდოდა ეს ნედლეული რეალურად 3-4 საფეხურს გადიოდა და ამ საფეხურებზე ხდებოდა თითქმის ლამი 100%-იანი ფასნამატი ნედლეულზე. რამაც გარკვეულწილად ძალიან მძიმე მდგომარეობაში ჩააყენა კომპანია.
მას შემდეგ რაც გიორგი ბიძინაშვილმა კომპანიაში შექმნილი პრობლემების შესახებ ღიად განაცხადა, ამბობს, რომ მას ლევან და დავით ალავიძეები მიუვარდნენ და დაპირისპირების შემდეგ კომპანიის მენეჯმენტი დატოვა. უკვე 2017 წლის სექტემბერ-ოქტომბერში, როცა მილკო ფუდის ქარხანას დახურვა დაემუქრა, აღარ შემოდიოდა ნედლეული და კომპანია დატოვა კვალიფიციურმა კადრებმა. მეგობრების დახმარებით მოიძიეს ბელორუსული ჯგუფი, რომელიც კომპანიაში ინვესტიციებს განახორციელებდა, თუმცა ამბობს, რომ ალავიძეებმა ინვესტორი კომპანიიდან გააქციეს. დაახლოებით 9 მილიონამდე ინვესტიცია განახორციელეს უცბად ნედლეულის სახით. შემხედრად რა მოყვა, იცით? მოყვა ის, რომ ამ ხალხს ნედლეული მოქონდა და ეს ერთ-ერთი პარტნიორი, როგორც ჩანს, მე როგორც გავიგე, ჩადიოდა სალაროში და შემოსულ ფულს იღებდა 15,000, 18,000, 20,000 და როდესაც ესეთი დამოკიდებულება დაინახეს, მათ თქვეს, რომ არა, ჩვენ ეს აღარ გვაინტერესებს, დაგვიბრუნეთ ჩვენი თანხები და ჩვენ წავალთ. და რაც ნედლეული იყო დარჩენილი, დაუშვათ იმას გავიტანთ. აღმოჩნდა, რომ ის ნედლეულიც უკვე გახარჯული იყო. ესე პრაქტიკულად გააგდეს და გადააგდეს ინვესტორი, რომელიც რეალურად შემოდიოდა კომპანიაში. კომპანიაში შექმნილი რთული მდგომარეობიდან გამომდინარე დამფუძნებელი კრების გადაწყვეტილებით გადაწყდა, რომ კომპანია იჯარით გაეცათ. დოკუმენტს ხელს თავად დავით ალავიძე აწერს, თუმცა კრედიტორებთან, რომელთა მიმართაც თითქმის 15 მილიონ ლარამდე დავალიანება დაგროვდა, ამტკიცებს, რომ მოიჯარემ საწარმო წაართვა და კომპანიიდან მათ გაგდებაში დახმარებას თხოვს. მან არაჩვენა ეს კრების სოქმი, სადაც თვითონ ალავიძეები არიან თანახმა და ყველა პარტნიორი, რომ პრაქტიკულად წარმოება გაიცეს იჯარით. დაუყენა საკითხი ისე, რომ მე გამომაძევეს, ესე იგი, კომპანიიდან, ასე ვთქვათ, რაღაც წამებულის იმას ქმნის იმიჯს და მე ხა თუ წარმოება არ მექნება, მე თქვენ საიდან გადაგიხდით ამ კრედიტებს და ასე შემდეგ და შესაბამისად ამ კრებაზე, ესე იგი, როგორც ხალხს გაიჟღერა, რომ მე დაუყენა საკითხი, რომ აი ჩემ ხარეს უნდა იყოთ, უნდა მომეხმაროთ, ესე იგი ამ ჩემი წარმოების დაბრუნება, რომ ჩემს უკან დგას ვიღაცა, რომ ჩემ ასევე რაღაცა უხსენებია იქ კრიმინალური დაჯგუფება, რომელიც ასე ვთქვათ ხარში დაუდგება მაგათ და ამ არენდატორებს ასე ვთქვათ მოიჯარებს უკაცრავად გაყრიან წარმოებიდან. გიორგი ბიძინაშვილი ამბობს, რომ კომპანია მიწის აქტივებს ფლობს როგორც ბათუმში, ისე ნატახტაში, რაც კრედიტორების დავალიანებას მოემსახურება. თუმცა ალავიძეებმა აღნიშნული მიწები საკუთარ სახელზე გადაიფორმეს და ცდილობენ კრედიტორებთან დაზარალებულის როლში გამოვიდნენ. არის ცდილობა იმისა, რომ ასე ვთქვათ, ამ კრედიტორებთან ასე ვთქვათ წარმოჩინდეს, რომ ეს ბათუმის მიწები და ეს არც ადარჩანდეს, არც ნატახტრის მიწები არც ადარჩანდეს და მთელი აქცენტი გაკეთდეს იქითკენ, რომ აი რა უქნა წამართვეს მე იგი ქარხანა და ვერანაირად ვერ გადაგიხდით კრედიტებს. მაშინ როცა თვითონ ალავიძეებმა გასცეს არენდაზე თანხმობა. ბიძინაშვილი გვიყვება ასევე, რომ ალავიძეები მოიჯარე კომპანია რესპუბლიკას ედავებიან ბრენდის გამოყენებაზე, მაშინ როცა მათი თანხმობით მოხდა ბრენდირებული აქტივების გადაწერა მოიჯარეებისთვის. მისი თქმით 2014 წელს ალავიძეების ქმედებებიდან გამომდინარე დღეს კომპანია მილკო ფუდი გადახდის უუნაროა და ვერ ემსახურება კრედიტორების დავალიანებას. როგორც სიუჟეტიდან ნახეთ, ბრალდებებს ყავს კონკრეტული ადრესატები და ახლა სიუჟეტის ავტორი ელენე გოგბერაშვილი შემოგვიერთდება და გვეტყვის შეძლო თუ არა მან დავით ალავიძეს და დავით ლევან ალავიძეებთან დაკავშირება. ელენე, შუა დღემშვიდობის. ბექა, ჩვენ რა თქმა უნდა დაუკავშირდით მოპასუხე მხარე სატელეფონო კომუნიკაცია შედგა ჯორჯიან მილკის 25%-იანი წილის მფლობელთან დავით ალავიძესთან. მას შემდეგ რაც მან შეიტყო, რომ კომპანიის ერთ-ერთი მეწილე გიორგი ბიძინაშვილი მას და მის ძმას ლევან ალავიძეს კომპანია მილკო ფუდის მიზანმიმართულ გაკოტრებაში ადანაშაულებს, დაგვკვირდა, რომ ის აუცილებლად უპასუხებდა ამ ბრალდებებს. წინასწარი დაპირება იყო, რომ შეხვდებოდა, თუმცა ამ კომუნიკაციის შემდეგ მასთან დაკავშირება ბოლო წუთამდე ვერ შევძელით. იმ შემთხვევაში თუ მოპასუხე მხარის სურვილი იქნება აღნიშნულ დავასთან დაკავშირებით ჩვენი გადაცემის პლატფორმა გამოიყენონ, ჩვენ მზად ვართ ორივე მხარეს დავუთმოთ საეთერო დრო და მაყურებელმა თვითონ გამოიტანოს დასკვნა მეწილეების რომელ მხარესაა სამართალი ამ დავაში. დიდი მადლობა ელენე, ვადასტურებთ ცხადია ჩვენს მგზაობასაც და გარკვეული დეტალების დაზუსტებას ახლა თავად გიორგი ბიძინაშვილთან შევაცდებით, რომელიც ჩვენ სტუდიაში იმყოფება. მოგესალმებით ბატონ გიორგი. თავდაპირველად მოდით პირდაპირ ასე გკითხავთ, პრობლემები როგორც სიუჟეტიდან გავიგეთ 2014 წელს დაიწყო, ხო? გარკვეულწილად. დღეს არის 2018 წელი, სად იყავით აქამდე?
ხო, ну რასაკვირველია, იცით რა არის 2014 წელს თვითონ მიზანი იმისა, რომ დაუშვათ რაღაცა ეს ფირმა შექმნილიყო, რომელიც უზრუნველყოფდა რაღაც ნედლეული შემოტანას, ამაში იყო ლოგიკა, რომ რაღაც გაერთიანებული ძალებით, ანუ ერთ კომპანიას ეზრუნა, ასე ვთქვათ, ნედლეულის მოწოდებაზე. და იქ არ იყო იმაზე ლაპარაკი, რომ იქ რაღაც ძალიან ესეთი მაღალი ფასნამატები უნდა განხორციელებულიყო, რაღაცა აქ უბრალოდ ის კომპანია პრაქტიკულად უნდა ყოფილიყო ორიენტირებული სრულ მომარაგებაზე წარმოებისთვის და შესაბამისად აი ესეთი ამოცანა დადგა ამ კომპანიის წინაშე. თუმცა როგორც უკვე დრო გავიდა და შედეგები დადგა, ანუ რეალურად ეს იყო მხოლოდ ერთგვარი შირმა საიმისოთ, რომ მოხდარიყო თანხების, ასე ვთქვათ, აკუმულირება იმ კომპანიაში. რეალურად ამ კომპანიაში აკუმულირებული თანხების სიკეთე უკვე ჯორჯიან მილკმა, ასე ვთქვათ, ყოფილმა ეუფთმა ვერ ნახა, იმიტომ რომ ეს ფული იმ ნედლეულით და იმ დახმარებებით ვერ შემოტრიალდა კომპანია. ფინანსური პრობლემები როდის იქამდე ქონდა თუ არა კომპანიის ფინანსური პრობლემები გულისხმობ კრედიტორებს და დავალიანებას თუ არის 14-ის შემდეგ დაიწყო და გარკვეული პერიოდის გასვლის შემდეგ რაც ახლა მუშა პროცესი არის, რა თქმა უნდა, ცოცხალი ორგანიზმია კომპანია, არის რაღაც პრობლემები ყოველთვის, არის რაღაცა პრობლემების გადალახვა ხდება და ეს ჩვეულებრივი მოვლენაა, თუმცა მაინც კომპანია სწორი გზით ვითარდებოდა, ალბათ ყველა გაფშებს რეხართ ამ პერიოდების და ავიცი არანაირი პრობლემა ისეთი სერიოზული კომპანიების წინაშე არ დამდგა. დღეს რა მოცემულობაა მან კომპანია ვიცით რომ ერთ-ერთი რესპუბლიკას კონკრეტულად მმართველობაში იჯარით არის გადაცემული, მიდის თუ არა სამუშაო პროცესი და ეს იჯარა როდის სრულდება, როდის დაიწყო, რა ტიპის შეთანხმება არსებობს? დიახ, ესე იგი, ну იქიდან გამომდინარე რომ პრაქტიკულად საბრუნავის სახსრების სერიოზული პრობლემა ჰქონდა თვითონ მილკოფუდს და თავის ფინანსებით უკვე ვეღარ ახდენდა ოპერირებას. იქ არის საკმაოდ დიდი დავალიანებები კრედიტორების, ასევე იქ არის 4-5 თვიანი სახელმწიფო დავალიანებები და პრაქტიკულად ვეღარ მართავდა სიტუაციებს, ამიტომ უკვე დაახლოებით ესე იგი დეკემბრის თვეში დადგა საკითხი, რომ 2017 დეკემბერში დიახ დადგა საკითხი, თუმცა რომ ამ საკითხს თავისი მომზადება ჭირდებოდა ამ კომპანიასთან შეთანხმებები, ასევე იურიდიულად ამას გამართვა, ამიტომ ჩვენ შედგა პარტნიორთა კრება ამ კრებაზე სწორედაც გადაწყდა, რომ გაცემულიყო ეს შპც რესპუბლიკას ყველა პარტნიორმა გადაწყვეტა. რასაკვირველია, აგერ არის ამ კრების ოქმი მე მიჭირავს ხელთ, სადაც გადაეცა იჯარით რესპუბლიკას. ეხლა რა ხდება? ეხლა იჯარით გადაეცა უკვე ეს დამთავრდა ეს პროცესი და ახლა 15 იანვარს გადაეცა იჯარით. ну რასაკვირველია, მოხდა აბსოლუტურად უზრუნველყოფა ნედლეულით, მინდა გითხრათ, რომ პრაქტიკულად არანაირი პრობლემა წარმოებაში არ არის. თვეში ორჯერ გაიცემა ხელფასები უკვე ყოველ 20 რიცხვში და ყოველ 5 რიცხვში. და ქალავიძეებთან რა პრობლემები იქნება? ხო, აი ახლა თითქოს ყველაფერი სწორედ მიმდინარეობდა, აბსოლუტურად არანაირი აქ რაღაცა პრობლემა არ დგებოდა ზოგადად და ბევრი დროც არ არის გასული. ხო, ბევრი დროც არ არის გასული და მე უცბად არ ვიცი ხა რა შეიცვალა იქ. როგორც ჩანს დაიბარეს დირექტორი, რომ რატო გაეცი კომპანია იჯარით, მაშინ როცა პირდაპირ წერი აქვს, რომ დაევალოს მილკოფუდის დირექტორს, რომ მოამზადოს ეს იჯარის გაფორმება და პრაქტიკულად რაღაცა ესეთი დაშინებით, ასე ვთქვათ. მათ ესე ერთპიროვნულად გადაწყვეტილების მიღების საშუალება რამდენად აქვთ? ისინი 50%-ს ფლობენ, დანარჩენი 50% თქვენ და რა თქმა უნდა არა, სწორედ იმიტომ მოგვიწია ჩვენ ჩარევა ამ საკითხებშიც, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ჩვენ მე 2016 წლის დასაწყისიდან პრაქტიკულად მენეჯმენტიდან გამოვედი. ну ამას ჰქონდა თავის მიზეზები, ხა ჩვენ გვაქვს გარკვეული ძალიან ახლო ნათოსაური ურთიერთობებიც და მე ჩავთვალე რომ არ ღირდა დაუშვათ ახლა ყველაფერზე ხაზის გადასმა და ჩავთვალე რომ იქნებ როდესაც მე იქ აღარ პრობლემები დღეს ექნება რესპუბლიკას თქვა. არანაირი ენტუჩი ესე იგი პრობლემები რესპუბლიკას მუშაობაში არ აქვს თუ არ ჩავთვლით აი ამ რაღაც კრედიტორებთან მომსახურებას ვერ ახერხებს ეხლა ამ წუთას ამ წუთის მდგომარეობით მილკოფუდი აი თქვენ მილკოფუდი ვერ ახერხებს ამ წუთის მდგომარეობით ვერაფერს, იმიტომ რომ პრაქტიკულად დირექტორმა დაწერა განცხადება და მილკოფუდი არის პრაქტიკულად
გადახდის უნარო. გადახდის უნარო დიდი ხანი არის, მაგრამ ქმედი თუ უნაროა. იმისათვის რომ დირექტორი არ აყავს კომპანიას და რაღაც განახორციელოს რაღაც ქმედებები დირექტორია და სამართლებრივი გზით თქვენ რა ნაბიჯებს გეგმავთ? ახლა გასაგებია განცხადებები მედიაში, მაგრამ აი სამართლებრივი გზით რას აპირებთ? ახლა მე მოგახსენებთ კომპანიას აქვს თავისი აქტივები. გარდა იმისა, რომ კომპანია მილკოფუდს აქვს, ქარხანა აქვს, სერიოზული დანადგარები და რომელიც იჯარით არის, ხო? რომელიც ახლა იჯარით არის გაცემული, იმიტომ რომ არ გაჩერებული იყო ქარხანა, მოგეხსენებათ 300-ზე მეტი ადამიანი მუშაობს. ეს შემოსავალი სად მიემართება? იჯარის შემოსავალი. იჯარის შემოსავალი მთლიანად ასევე არსებობდა დავალიანება სახელმწიფოს მიმართ. და აი, როდესაც ჩვენ იჯარას ვაფორმებდით, ჩვენ მიმართეთ ესე იგი შემოსავლების სამსახურს ნებართვაზე და მათ დაგვთ ეს ნება, გაგვეცა იჯარი, თუ ეს თანხები მთლიანად წავიდოდა სახელმწიფო დასაბარავად და პირდაპირ პრაქტიკულად იწყება. რამდენი ეს დავალიანება? სახელმწიფოს მიმართ დაახლოებით 1.700.000 არის დავალიანება. ერთი დეტალი სიუჟეტიდან თქვენ ყვებით, რომ გადაცემული აქვთ გარკვეული მიწები ბათუმში, ნატახტარში. ეს მოხდა 2000 მე ვეთქვით რომ 2009 წელს ჩვენ შევიძინეთ ბათუმში კომპანიამ შეიძინა კომპანიამ საქმე იმაშია რომ იქ ცოტა სხვა პროფილი იყო ამიტომ დაარსდა კომპანია ელს კომპანია ესეთი სადაც დამფუძნებლად იმ მიზეზით რომ რეალურად ახლა 2009 წელია ნაციონალების პერიოდია და უფრო დაცულად რო გვეგზნო თავი ვინაიდან ლევან ალავიძეს იგი მოიაზრებოდა და არის იყო რეალურად გურამ დონაძის სიძე უფრო დაცულები ვიქნებითო და პრაქტიკულად ამ კომპანიის 90%-იანი წილი გაფორმდა ლევან ალავიძეზე რომელმაც შეიძინა ამ კომპანიის ეს ბანკის მოხდა ამის შეძენა პრაქტიკულად რეალურად ამ კომპანიის თქვენ გეგონოთ რომ ჩვენ ფარავდით კრედიტს ამ კრედიტს ემსახურებოდა კომპანია მილკოფუდი გამიგეთ და ახლა მაშინ თითქოს ახლა ეს რაღაც ლოგიკასთან ახლოს იყო მაგრამ ახლა დღევანდელი გადასახედიდან დარწმუნებული ვარ რომ ეს მაშინ იმიტომ გაკეთდა რომ ხვალზე ხო თამასობრივად ხო ვერ მოედაებით ეხლა არის არა იცით რა შეა საქმე ახლა კი რასაკვირველია მაგრამ აქ არის თავდები კრედიტის მომსახურებაზე იყო კომპანია მილკოფუდი გამიგეთ და პრაქტიკულად კომპანია მილკოფუდი იხდიდა იმ კრედიტს რომელიც ემსახურებოდა იმ ბათუმის მიწების შეძენას ასე მარტივადაც არ არის. თქვენ ასევე აღნიშნეთ, რომ ახლა ალავიძეები ცდილობენ კრედიტორების წინაშე ასეთი სიტუაციის შექმნას, რომ რეალურად მოიჯერებმა წაართვეს მათ ხალხი. ამას როგორ ასაბუთებენ? აი აქ რა გაძლევს? აი ამას არ ასაბუთებენ. რა შეა საქმე, იცით, როდესაც ლევან ალავიძე ახლა ხან ჩამოვიდა ჩინეთიდან, როდესაც მან ქარხნის გარე ტერიტორიაზე რაღაცა შეკრიბა გარკვეული კრედიტორები და მან არ გაუმართა მათ რომ ეს მათივე თანხმობით გაიცა იჯარაზე ესა უბრალოდ როგორც ვფიქრობ უნდა რომ შექმნას ესე სიტუაცია რომ აი მე ქარხანა ძალით წამართვეს პრაქტიკულად და მე თუ არ მომეხმარებით ამის დაბრუნებაში მე ვერ გადაგიხდით ეხლა თქვენ მოთხოვნა არის რა რომ დირექტორი რომელიც თქვენ ბრძანეთ რესპუბლიკას ყავდა დაქირავებული ან ზოგადად მუშაობდა ამ ქარხანაში გაშვებულია ხო რესპუბლიკას არა მილკოფუდს გაშვებულია ხო ადგილიდან ის დაბრუნდეს გნებავთ და მიწები არა ის დაბრუნდეს არა ჯერ ეს ერთი უნდა მოხდეს ის რომ რა არა მოდი ესე ვთქვათ რა პირველ რიგში უნდა აღიარონ მათ ის რომ ეს მიწები ეს ბათუმი იქნება თუ ნატახტარი თუ სხვა მიწები ეს სწორედ ის ხალხი როდესაც ამ კრედიტორები როდესაც ხედავდნენ რომ მის სულს უკან არსებობს ამხელა აქტივები იმიტომაც თამამად ზდიდნენ ამ კრედიტებს და შესაბამისად დღეს იმისი ესე იგი აფიშირება რომ იცი რა ეს არა ეს ცალკეა ესე არ გამოვა და ვერ რამდენია სულ კრედიტორების დავალიანება თქვენც დათანხმდით თავის დროზე თავის დროზე კი ხო და ну რეალურად აი ესეთი სიტუაციაა რომ პრაქტიკულად შეუძლია რომ გაისტუმროს კრედიტორები უბრალოდ მისი ყველა ის აქტივი მოკლედ თქვენ გნებავთ რომ ეს მიწები დაბრუნდეს მილკოფუდის ბალანსზე მე ეს მიწები ეს ყველაფერი ჩამოყალიბდეს საიმისოთ რომ მოხდეს მათი რეალიზაცია თავის დროზე სხვა შორის ბანკის სწორედ რეკომენდაციებიც იყო ეს რომ თქვენ უნდა მოიშოროთ ის ბალასტი რომელიც დღეს შემოსავალს არ გაძლევთ მაგრამ მოგეხმარებათ იმაში რომ იმ თანხებით შეამციროთ კრედიტორები და კომპანია ჩადგეს ნორმალური მუშაობის იმაში და
ეხლა აი აქ არის მთელი ამბავი, რომ ესე იგი ამათ არ აწყობთ, რომ ესე გამოჩნდეს, უნდათ რომ აი აღარა გვაქვს ქარხანა, ძალით წაგვართვეს, იქ დაემუქრა ამონიტორებს, რომ გინდა თუ არა ჩვენი მხარე უნდა გასაგებია თქვენი პოზიცია რაღაც კრიმინალურ ჯგუფებს ჩავთავთ, მე ვფიქრობ, რომ სამართლებრივ ქვეყანაში ვცხოვრობ. ინფორმაციული იყო სასამართლო შეიძლება. მეორე მხარის, ასე ვთქვათ, თვის ჩვენი გადაცემის პლატფორმა არის, რა თქმა უნდა, მზად და კიდევ ერთხელ დავაფიქსირებთ ზაობას, რომ მზად ვართ მოусმინოთ მეორე მხარესაც და მივყვეთ ამ თემას, ასე ვთქვათ, საბოლოოდ გახსნამდე. გიორგი ბიძინაშვილი იყო ჩვენი სტუმარი, მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისთვის. განვაგრძობთ ეთერს, ტაქსების რეგულირების, ლიცენზირების და ნებართვების საკითხი სულ უფრო აქტუალური ხდება. ეს ბუნებრივია, რადგან რეგულაციების ამოქმედებამდე ცოტა დრო რჩება, სავარაუდოდ თარიღი გზაფხულის მიწურული სახელდება. რას მოგცემს ცვლილებები, რა ტიპის და ვისთვის იქნება შეღავათების სექტორის მთავარი გამოწვევაში მდგომარეობს და არის თუ არა ამის წამალი, ასე ვთქვათ, საპარლამენტო რეგულაციების საპარლამენტო უმრავლესობის წევრი კახა კუჭავა, საქმის კურსის სტუმარი, შევადრონთ სტუდიაში, ბატონო კახა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველ რიგში ნებართვების საკითხზე მარაერთი ჩართვა ქონა ჩვენს, მათ შორის ნაწილობრივ ვთქვათ ინფორმირებულია ჩვენი მაყურებელი, მაგრამ დასწრებში მინდა კითხოთ პრობლემების იდენტიფიცირება არის თუ არა დღეს მოხდარი, ანუ სექტორს დღეს რა პრობლემები აქვს, ბლიცს რო ჩამოვთვალოთ. პირველ რიგში კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისათვის. მე ვიტყოდი ეს პატარა შესავალს გავაკეთებდი, რომ ეს კანონპროექტი არ ეხება, რომელიც ჩვენ დავაინიციირეთ, არ ეხება მხოლოდ ტაქსებს. ერთ-ერთი მთავარი მიზანი ამ კანონპროექტის არის დღესარსებული პრობლემა, რომელზეც ყველასთან ხდები და ყველას გვაწუხებს ქალაქში საცობები, რომელიც გამოწვეული არის, ასე ვთქვათ, ქაოსური მოძრაობით, ამ ნაკადების დარეგულირება. ეს შეეხება იმ მოთხოვნებს, თუ სად უნდა გაჩერდნენ მარშრუტკები, ავტობუსები, თავიდან 14 ქუჩა იქნება, შემდეგ რა ცენტრალური ქუჩები შემდეგ უფრო გაიზრდება, ის რომ გაიზრდება სანქციები სატრანზიტო მოძრაობაზე, ის ვინც ტრანზიტულად მოძრაობს აუცილებელია შემოვლითი გზით ისარგებლოს და ქალაქში არის მოძრაოს. დღესაც არის, მაგრამ მაინც. დღეს არის, თუმცა ჯარიმა არის 20 ლარი და ზუსტად ამ კუთხით ვზრდით ჯარიმას, უფრო საგრძნობი რომ იყოს. დაახლოებით 500 ლარზეა საუბარი, რომ გაიზარდოს, ეს ასევე შეეხება გადავიდეთ ერთ-ერთი ეტაპი არის მაგრამ უპასუხოთ თავდაპირველ შეკითხვას რა გვინდა რომ მივიღოთ ამ ტაქსების რეგულირებისგან ნაკლები პარკი ავტოპარკი ასე ვთქვათ არანაირად ტაქსების მომსახურების თვალსაზრისით გამჯობესებული სერვისი თუ რა დავიწყებ იქიდან რომ ძნელად მოიძებნება ქალაქი, განსაკუთრებით იმ ქალაქ ქვეყნებში, სადაც რომელიც ჩვენ სამაგალითო ევროპულ ქვეყნებში, სადაც არ რეგულირდებოდეს მსგავსი სექტორი. ჩვენთან ეს აბსოლუტურად დაურეგულირებული იყო წლების განმავლობაში, ამიტომ მნიშვნელოვანია გადაიდგას პირველი ნაბიჯები. იმისათვის, რომ აი ეს არ იყოს მტკივნეული ადამიანებზე, ვინც ამ გზით შეულობენ ფულს, ძალიან მნიშვნელოვანია ხედავდეთ სრულ სურათს და შემდეგ დაიგეგმოს უკვე კონკრეტული ნაბიჯები. ამიტომ ზუსტად კანონში არანაირად არ არის გათვალისწინებული ისეთი მოხლებიან სანქციები, რომელიც შეზღუდავს დღესარსებულ ტაქსების რაოდენობას. აი ბატონო, პრობლემები გაუმართავი მანქანები არის პრობლემა? გაუმართავი მანქანების გარდა არის არაკომპეტენტური მძღოლები, ერთი თვე მანქანობა, აღრიცხვიანობა მათ შორის, რა თქმა უნდა. სრული სურათის ანუ რას ცვლის ნებართვები პირველი ეთაპის პირველი სამოცანა ნებართვები. გარდა აღრიცხვიანობა რეალურად რამდენი ტაქსის მძღოლი არის საქართველოში და რამდენი ტაქსი მოძრაობს თბილისში. საქართველოს აფშა თბილისში რამდენი მოძრაობს ეს საშუალებას მოგცემს მათ მიიღონ შესაბამისი აბრა ის ერთი ფორმატი რომელიც საშუალებას მისცეს ყველას გამოიცნონ თუ მიხდნენ რომ ეს ნებადართულია თბილისის საკრებულოს და მერიის მიერ და აუცილებელი იქნება შიგნით გარკვეული სტრაფარეთის არსებობა სადაც სალიცენზიო ნომერი იქნება მითითებული ნებართვის ნომერი მათი სახელი გვარი რადგანაც იმ შემთხვევაში თუ მოხდება გარკვეული ზეწოლა რაც სამწუხაროდ ხშირ შემთხვევებში ხდება ხოლმე ტაქსისტების მხრიდან ან მოხდება რაღაც დარღვევები, მათზე მოხდეს რეაგირება უკვე თვითონ მოქალაქეებს შეგვიძლია ინფორმაცია ტაქსების რაოდენობის შესახებ და აღრიცხეთ. შემდეგი ეტაპის სამოცანა რა არის? შემდეგი ეტაპის სამოცანა უკვე იქნება გონერტ რა სურათი იქნება, საკრებულო მადგლობრივმა თბილისის საკრებულომ იზრუნოს უკვე რა ნაბიჯებს გადადგამს შემდეგში. აი ეს არის მთელი თქვენ როგორ ფიქრობთ, რადგანაც ესე ძალიან იზით რა ყველა ქალაქს აქვს კანონპროექტი თავისი სანქციებით, რაღაცა მოაზრებული გააქვთ, ალბათ რის მიღება გვქონდა. ჩვენ ვიცით რა არის, თელობაში ჩვენ ვიცით რა არის ტაქსისტების
ტაქსების რეგულაცია სხვადასხვა ქალაქებში. ეს შეიძლება იყოს განსხვავებული, რა იქნება თბილისში, იგივე საქართველოს მასშტაბით რო იყოს, რა იქნება ბათუმში, ქუთაისში, ყველას აქვს იქნება საშუალება ადგილობრივად მოარგოს იმ რეალობას, ის მოთხოვნები, რომელიც დაკავშირებული იქნება. ერთი რასაც ვიტყოდი, რომ ის რაღაც მცირე სიმბოლური მოსაკრებელი, რომელიც თავიდან იქნება გადასახადი ამ ნებართვის მისაღებად, ერთჯერადი და არანაირი დაბეგრვა და არ არის გათვალისწინებული აკანონით. ეს იქნება დაახლოებით 9 ფასი ესეთი რეკომენდაცია იქნება თუ ჰიბრიდული მანქანები იქნება, ხოლო ელექტროს შემთხვევაში აბსოლუტურად განთავისუფლება. ამ კუთხით გარემოზე ზრუნვაც ეს ჩვეულებრივი მიღებული ფორმატია, რატომ არის გამბაჟება 0-ის ფასი თუ ელექტრომანქანაა, ხო? ამით შენ უფრო მეძრუნავ გარემოზე და ეს ერთ-ერთი ცალკე დიდი პრობლემაა ქალაქში ჰაერის დაბინძურება, რომელსაც რა თქმა უნდა ამავე დროს ირიბად თუ პირდაპირ არა, ასევე იქნება ელექტრომობილების ასე ვთქვათ წახალისებას ერთგვარად თქვენ უწყობთ ხალხს, მაგრამ გარემოს დამცველებს არც ასე ვთქვათ გენერაციის ობიექტების მშენებლობა არ მოგწონთ და ელექტროენერგიის მოხმარებაზე სხვა ისახება საბოლოოდ. ელექტროენერგიის მოხმარება დაკავშირებულია იმ წყაროებზეც, საიდან ვიღებთ ამას, ეს შეიძლება იყოს არა მარტო ჰესები, არამედ ის თანამედროვე ტექნოლოგიები, როგორც არის მაგალითად განახლებადი ენერგიის, სოლარული ან ქარის ენერგოსადგურები და ასე შემდეგ. ეს ელექტრომობილების და ელექტრომანქანა იქნება ქალაქში. ბევრი სტატია წავიკითხე ელექტრომობილების არც თუ ისე ანგელოზები არიანო, ისინი გარკვეულ რესურსს მოიხმარენ ცხადია, მაგრამ ნუ შედარებით რაღაც გარკვეული პერიოდი რას მოგცემს ტაქსების რეგულაცია? შენ მცირდება ავტოპარკიო არა, თქვენ ეს მიზანი არ არის, თუ მოთხოვნა იქნება შეიძლება გაიზარდოს კიდეც. თავარი არის დარეგულირებული იყოს მათი მოძრაობა. მაშინ გაიზრდება ბიუჯეტში შემოსავლებიც მათი მხრიდან, ესე იგი. კიდევ ერთხელ ტაქსი რა არის? არის მომსახურების ფორმა, რომელსაც შენ აწვდი მომხმარებელს. ეს შეიძლება იყოს როგორც თბილისის მოსახლე, ადგილობრივი მაცხოვრებელი, ასევე იყოს ტურისტიც. ანუ ხარისხის ზრდა, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი იქნება, რაც გრძელვადიან პერსპექტივაში დაკავშირებული არის ამასთან. თვალიერების პროცესით შეუწყობდა ხალხს მიღმა სანებართო სისტემა. არ არის მარტო პრობლემა. გასაგებია, მაგრამ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით და გაგვიგია ძალიან ბევრი შემთხვევები იმასთან დაკავშირებით. არა მარტო ჰიგიენური, თუნდაც მოპყრობა განსაკუთრებით ქალების მიმართ, თუ რამდენად უხეშია, რამდენად შეურაცხყოფელი არის ტურისტების მიმართ განსაკუთრებით. გარდა ამის არის უსაფრთხოების საკითხები კიდევ ერთხელ ვთქვი, პირადად მეც რაც შემემთხვევა, ვთხოვე ტაქსიც რომ გადმოჯდარიყო და მე თვითონ მივედი დანიშნულების ადგილამდე მედავჯექი საჭესთან, რადგან არც დამალა რომ ერთი კვირის აღებული ქონდა მართვის მოწმობა. ეხლა ეს პირდაპირ დაკავშირებულია უსაფრთხოებაზე მგზავრების, ხო? კიდევ ერთხელ ტურისტი იქნება თუ საქართველოს მოქალაქე, რა მნიშვნელობა აქვს? თავარი არის ეს სერვისი იყოს სრულფასოვნად სისტემა, რომელიც ასე ვთქვათ მოქალაქეს მისცემს საშუალებას, რომ გარკვეული პრეტენზია გამოთქვას კონკრეტული ლიცენზიის მფლობელის მიმართ და შემდეგ რაღაც საქსირების ეს თქვა ზუსტად ამას გულისხმობს აბრა, რომელიც იქნება განთავსებული ტაქსში, შიგნით აუცილებლად უნდა იყოს ხილვადი მგზავრისათვის, სადაც მითითებული იქნება არა მხოლოდ სახელი და გვარი და სურათი, ამავე დროს ნომერი ნებართვის, სადაც შეიძლება ტაქსებთან დაკავშირებითაც მიმართავენ მერიას, მაგრამ ყოველ ზაფხულს კი საინტერესო კვლევები ტარდება და 70-80% მიიჩნევს, რომ ეს ის პრობლემა, რომელიც აუცილებელია რეაგირებული იყოს და დარეგულირებული სამსი უწყებების მიერ. ნახოთ, კიდევ გვექნება საშუალება და დრო დარწმუნებული ვარ, რომ ამ სფეროზე ვისაუბროთ. მით უმეტეს ისიც არის, რომ ტექნიკური, ასე ვთქვათ, განვითარების პარალელურად და მსოფლიოში ეს რეგულირებული სექტორი, ბევრ ქვეყანაში და ბევრ ქალაქში ისევ დერეგულაციაზე გადადის, იმიტომ რომ თქვით Uber-ი არსებობს და ბევრი საშუალება, რომ თქვათ აბრის და ტრაფარეთის ეგრეთ წოდებული გარშეც მოემსახურონ ადამიანები, ასე თუ გაწიონ მომსახურებას. ეს ხალხს არ შეუძლებს არანაირად ისეთ კომპანიებს, როგორც Taxify-ი, ნახოთ, იქაც აღრიცხვა არის რეალურად. დღის ამბების დროში გადავედით ფაქტიურად. წაპირებდა ჩვენს დროში გადმოსვლა. გადმოვიდა პრინციპში. გემშვიდობებით 22 საათზე 45 წუთზე შევხვდებით ერთმანეთს. წინ როგორც გითხარით, დააღვნიშნეთ და თქვით დღის ამბები გელით ვახოსანეებს. ნახვამდის.